ამ ვიზიტზე, ვიზიტს დავარქმევ, თან გვახლდა პოლიტპატიმრის არჩილ მუსელიანცის დედობილი ცარო, აფხაზეთიდან ასევე ერთ-ერთი სოლიდარობის უნიკალური მაგალითია მართლა. ადამიანმა ფაქტობრივად იშვილა პოლიტპატიმარი, ბიძგი მისცა მას, რომ ციხეში გაეგრძელებინა სწავლა თან იურიდიულ ფაკულტეტზე და მართლა ადამიანობის საუკეთესო მაგალითია ეს კონკრეტული შემთხვევა. გვახლდა თან აფხაზეთიდან დევნილი აზა ჩილაჩავა, რომელმაც თავისი ხელებით მიაბარა ქართველი გარდაცვლილი ჯარისკაცი მიწას მაშინ, როდესაც ეს რომ სადმე გაჟღერებულიყო ადგილზე მოკლავდნენ აზას, რომელიც სხვათა შორის, აი თუნდაც თბილისში შუქრუთის, ჭიათურის თუ ნებისმიერი სხვა პროტესტის კადრი რომ ნახოთ, აბსოლუტურად ყველა აქციაზე დგას აზა და აი ამ დედების კარავში, აი კადრი რომ დავინახე, როგორც ხედან დედების, ბალდელი დედების კარავში აზა და ცარო და საუბრობენ ძალიან სრულიად ადამიანური თანაგანცდით ზუსტად და ადამიანური გრძნობების გაზიარებით თუ როგორია მათი ყოველდღიურობა, რას განიცდიან, რას გრძნობენ, ამ პროცესში რას ნიშნავს იყო ჩართული და გტკიოდეს ყოველი ის დეტალი, რომელსაც გადიხარ, სხვისი თუ საკუთარი ყოველდღიურობა გტკიოდეს, აი ეს სურათი თუნდაც რომელსაც ჩემი თვალებით უყურებდი, მაძლევს ნამდვილად იმის შესაძლებლობას, რომ ვთქვა, რომ საზოგადოებად ვარსებობთ.